მოგესალმებით მეგობრებო, ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი იწყებს ახალ პროექტს CSO Online, რომელიც გულისხმობს აბიტურიენტებისთვის საბაკალავრო პროგრამების გაცნობას და ყველა საჭირო ინფორმაციის მიწოდებას, რომელიც ამ მიმართულებით მათ გაუმარტივებთ პროცედურებს. კონკრეტულ ვიდეოში განვიხილავთ ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ფსიქოლოგიისა და განათლების მეცნიერებათა ფაკულტეტის სპეციფიკას, მიღების მინიმალურ სხურებს, მისაღებს სტუდენტთა რაოდენობას, სასწავლო პროგრამას და ასე შემდეგ. პირველ რიგში ჩვენი რჩევა იქნება მუდმივად თვალყური ადევნოთ შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის ოფიციალურ ვებგვერდს, სადაც ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაციები იდება აბიტურიენტებისთვის. განსაკუთრებით ძალიან მნიშვნელოვანია კარგად იცოდეთ 2020 წლის ცნობარი და მისი აღქმა მარტივად შეგეძლოთ და ასევე აქვე არის მოცემული ერთიანი ეროვნული გამოცდების შესახებ ყველა საჭირო ინფორმაცია, რომელიც თქვენ შეიძლება გამოგაკეთეს, ეხება რეგისტრაციის თარიღებს, ვიდეო ინსტრუქციას, რომელიც სომხურ და აზერბაიჯანულ ენაზეც არის. აქვე არის მოცემული ღია კარის დღეები, რომელიც არსებული სიტუაციიდან გამომდინარე ონლაინ რეჟიმშია და რაც მთავარია 2020 წლის აბიტურიენტთა ცნობარი, რომელშიც მოცემული არის ყველა უნივერსიტეტის საბაკალავრო პროგრამები, რომელიც შემოთავაზებული არის 2020 წლისთვის. კონკრეტულ შემთხვევაში, როგორც აღნიშნეთ, განვიხილავთ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ფსიქოლოგიისა და განათლების მეცნიერებათა ფაკულტეტს და წარმოდგენილ პროგრამებს. პირველ რიგში განვიხილავთ ფსიქოლოგიას, რომელიც კვალიფიკაციის მიხედვით მოცემულია როგორც სოციალური მეცნიერებების ბაკალავრი ფსიქოლოგიაში, წლიური საფასური ამ მიმართულებით და ზოგადად ყველა სახელმწიფო უნივერსიტეტში წლიური საფასური არის 2250 ლარი. ამ მიმართულებაზე ადგილების რაოდენობა არის 25 და სწავლების ენა არის ქართული. რაც შეეხება საგნებს, რომელიც მოცემული გვაქვს ამ მიმართულებით, ეს არის ქართული ენა და ლიტერატურა, უცხოური ენა, რომელიც შეიძლება იყოს გერმანული, ინგლისური, რუსული ან ფრანგული აბიტურიენტის სურვილისამებრ, ხოლო სავალდებულო საგნებიდან ერთ-ერთი ან მათემატიკა, ან ისტორია. ამ შემთხვევაში მიღების რაოდენობა განაწილებულია შემდეგნაირად: მათემატიკით მისაღებ სტუდენტთა რაოდენობა არის 70, ხოლო ისტორიით არის 155. გარდა იმისა, რომ ძალიან მნიშვნელოვანია გავეცნოთ ყველა სახის ინფორმაციას, რომელსაც გვთავაზობს შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრი, ძალიან მნიშვნელოვანია ამ ცნობარის სწორად წაკითხვა და აღქმა შეგვეძლოს. ამ შემთხვევაში აქ მოცემული არის კოეფიციენტი, მინიმალური ზღვარი, პრიორიტეტი, ადგილების რაოდენობა, ანუ ჩვენ საჭიროა ვიცოდეთ ყველა ამ მოცემული ინფორმაციის მნიშვნელობა. გარდა იმისა, რომ გამოცდებს აქვს თავისი მინიმალური ზღვარი, ანუ რა შემთხვევაში ითვლება გამოცდა ჩაბარებულად ან არ ჩაბარებულად, ყველა უნივერსიტეტს აქვს თავისი მინიმალური ზღვარი, ანუ რა შემთხვევაში შეძლებს სტუდენტი ამა თუ იმ უნივერსიტეტში მოხვედრას. ზოგ უნივერსიტეტს აქვს სურვილი და აწესებს ამ ზღვარს, ზოგს არა. ამ შემთხვევაში თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტს აქვს გარკვეული ზღვარი დაწესებული სხვადასხვა მიმართულებაზე სხვადასხვანაირად. ფსიქოლოგიისა და განათლების მეცნიერებათა ფაკულტეტს აქვს შემდეგი ზღვარი დაწესებული. ქართულ ენასა და ლიტერატურაში აბიტურიენტმა უნდა გადალახოს 40%-ზე მეტი, ასევე 40%-ზე მეტი უნდა გადალახოს უცხო ენაში, მათემატიკაში 25%-ზე მეტი და ისტორიაში 40%-ზე მეტი. კოეფიციენტის მნიშვნელობა ძალიან მაღალი არა, ზოგადად ძალიან მნიშვნელოვანია ვიცოდეთ, რას ნიშნავს კოეფიციენტი, რადგან ის არის საჭირო ჩვენი სკალირებული ქულების დათვლის დროს. ანუ როდესაც საბოლოო ქულები ქვეყნდება, სწორედ სკალირებული ქულების დაჯამების შედეგად დგინდება რეიტინგული სიები, რომელიც იღებს კონკურენციაში მონაწილეობას. ამ შემთხვევაში გვაქვს კოეფიციენტი
4 ყველა საგნის შემთხვევაში, ხო პრიორიტეტული არის პირველ პრიორიტეტად გვაქვს ქართული ენა და ლიტერატურა, მეორე პრიორიტეტად გვაქვს უცხოური ენა. მსგავსი პრიორიტეტების გაანალიზება ძალიან გვეხმარება ვიცოდეთ რომელ საგანზე უნდა გავაკეთოთ მნიშვნელოვანი აქცენტი და ვხედავთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ამ ორ სავალდებულო საგანში მაღალი ქულის მიღება. ეს არის ფსიქოლოგიის მიმართულების ასე ვთქვათ მოცემულობა და ფსიქოლოგიის პროგრამის მოცემულობა, ასევე ფსიქოლოგიის და განათლების მეცნიერებათა ფაკულტეტი გვთავაზობს განათლების დეპარტამენტის მიერ შემოთავაზებულ პროგრამებს. პირველი ეს არის დაწყებითი საფეხურის მასწავლებლის მომზადების ინტეგრირებული საბაკალავრო სამაგისტრო საგანმანათლებლო პროგრამა, რომელიც საყურადღებოა ის ფაქტი, რომ მას აქვს 300 კრედიტი, ანუ ჩვეულებრივ საბაკალავრო პროგრამას აქვს 240 კრედიტი, ამ შემთხვევაში კრედიტების რაოდენობა გაზრდილია და დამატებულია კიდევ 2 სემესტრი, ანუ 60 კრედიტი და ამ მიმართულების წლიური საფასურით არის 2250 ლარი, ადგილების რაოდენობა 50. აქაც გვაქვს ერთ-ერთი სავალდებულო საგანი ასარჩევი და მიღების რაოდენობა ესე არის განაწილებული მათემატიკის შემთხვევაში 25 ადამიანი, ისტორიის შემთხვევაში 25 ადამიანი. რაც შეეხება მინიმალურ ზღვარს, ქართულ ენასა და ლიტერატურაში 50%-ზე მეტი არის მინიმალური ზღვარი. უცხო ენაში 30% გვაქვს მინიმალური ზღვარი, მათემატიკაში 20%, ისტორიაში 40%, ხოლო რაც შეეხება კოეფიციენტს, მინიმალური ზღვიდან გამომდინარე, ალბათ შეამჩნევდით, რამდენად მნიშვნელოვანია ქართული ენა და ლიტერატურა ამ მიმართულებაში და სწორედ კოეფიციენტიც ერთ-ერთი მაღალი მაჩვენებლის აქვს მას. უცხოურ ენაში კოეფიციენტი არის 2, მათემატიკაში 5, ისტორიაში 5. და პირველ პრიორიტეტად აღებული არის ქართული ენა და ლიტერატურა. რაც შეეხება შემდეგ პროგრამას, რომელიც შემოთავაზებული გვაქვს ამავე ფაკულტეტზე, ეს არის მულტილინგვისტური განათლება დაწყებითი საფეხურის მასწავლებლის მომზადების ინტეგრირებული საბაკალავრო სამაგისტრო საგანმანათლებლო პროგრამა. სწავლების ენა არის ქართული, კრედიტების რაოდენობა წინას მსგავსად აქაც არის 300, ანუ ჩვეულებრივ საბაკალავრო პროგრამის შემთხვევაში გვაქვს 240 კრედიტი, ამ შემთხვევაში გვაქვს 300 კრედიტი, ანუ გაზრდილია 2 სემესტრით. წლიური საფასური არის 2250 ლარი, ადგილების რაოდენობა, მისაღები ადგილების რაოდენობა 50. ამ შემთხვევაში აქაც შეგვიძლია სავალდებულო საგნებიდან ერთ-ერთის არჩევა ან მათემატიკის ან ისტორიის და მისაღები რაოდენობა არის თანაბარი, მათემატიკის შემთხვევაში 25, ისტორიის შემთხვევაში 25. რაც შეეხება მინიმალურ ზღვარს, ქართულ ენასა და ლიტერატურაში მინიმალური ზღვარი არის 51% და მისი კოეფიციენტიც ყველაზე მაღალია, როგორც ხედავთ, საკმაოდ მნიშვნელოვანი საგანია და კოეფიციენტი მას აქვს 6 და პრიორიტეტებშიც ერთიანი უწერია, რაც იმას ნიშნავს, რომ პრიორიტეტების რიგითობაში იგი პირველ ადგილზეა. უცხოური ენაში გვაქვს 21%, ასევე მათემატიკაში 21%, ისტორიაში 51%, ხოლო კოეფიციენტი მათ თანაბარი აქვს სამივეს უცხოურ ენასაც, მათემატიკას და ისტორიას აქვს 3 მაჩვენებელი. ამ შემთხვევაში ვხედავთ, რომ პრიორიტეტული ქართული ენა და ლიტერატურის შემდგომ გვაქვს უცხო ენა, გვაქვს უკაცრავად მათემატიკა და ისტორია, ხოლო მესამე პრიორიტეტი ამ შემთხვევაში გვაქვს უცხოური ენა. ეს არის ყველა პროგრამა, რომელიც შემოთავაზებული არის ფსიქოლოგიის და განათლების მეცნიერებათა ფაკულტეტის მიერ. გარდა ამ ინფორმაციისა, აბიტურიენტისთვის ზოგადად ძალიან მნიშვნელოვანია იცნობდეს უნივერსიტეტსა და პროგრამებს, რომელსაც თავაზობს ეს უნივერსიტეტი და ძალიან მარტივია ყველა ამ ინფორმაციის მიღება თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ოფიციალური ვებგვერდიდან და რომლის მისამართი არის TSLG. და ასევე არის რეკომენდაცია სანამ რომელიმე უნივერსიტეტს აირჩევდეთ, კარგად გაიცნოთ მათ ვებგვერდს. ამ შემთხვევაში ჩვენ ყურადღებას გავამახვილებთ ფსიქოლოგიისა და განათლების მეცნიერებათა ფაკულტეტზე, რომელსაც ჩვენ მარტივად ვიპოვებთ ფაკულტეტების ჩამონათვალში.
ამ შემთხვევაში პირველი რაც აბიტურიენტს სჭირდება, ეს არის გზამკვლევი, სადაც არის მოკლედ მოცემული ინფორმაცია ბაკალავრიატის პირველ სემესტრელის სტუდენტებისთვის. ძალიან მარტივია მისი მოძებნა და ეს გზამკვლევი წარმოდგენას გვიქმნის თუ რა ტიპის სწავლება შეიძლება გადავაწყდეთ უნივერსიტეტში, რაზე არის ყურადღება გამახვილებული, რა სავალდებულო საგნები არსებობს, რა არჩევითი საგნები არსებობს და როგორ შეიძლება ჩვენი აკადემიური წელის დაგეგმვა. პირველ რიგში საინტერესოა თუ რას ისწავლიან პირველ სემესტრელები პირველ კურსზე. და პირველ სემესტრში, შემოდგომის სემესტრში. ზოგადად ყველა ფაკულტეტს აქვს თავისი სავალდებულო საფაკულტეტო საგნები, რომელსაც ყველა სტუდენტი გადის პირველ სემესტრში. ამ შემთხვევაში ფსიქოლოგიის მიმართულების სტუდენტებსაც აქვს სავალდებულო საგნები და ეს არის ფსიქოლოგიის საფუძვლები, ერთი კვლევის მეთოდები ფსიქოლოგიაში, ერთი სტატისტიკა, ერთი ინგლისური ენა, ერთი ასევე არჩევითი სავალდებულო კურსები, ეს არის შესავალი სოციოლოგიაში, აკადემიური წერა, შესავალი სოციალურ მუშაობაში, მსოფლმხედველობრივი პარადიგმები, ლოგიკა, შესავალი პედაგოგიკაში. აღსანიშნავია ის, რომ ფსიქოლოგიისა და განათლების მეცნიერებათა ფაკულტეტზე ძალიან დიდი აქცენტი კეთდება კვლევითი მიმართულებით. სწორედ ამიტომ ფაკულტეტი მუდმივად ზრუნავს სტუდენტებში კვლევითი უნარებისა და ცოდნის განვითარებისთვის. სწორედ ამიტომ ხშირად შევხვდებით ამ მიმართულების ასე ვთქვათ პრიორიტეტულობას საგნებში. ძალიან მნიშვნელოვანია მომავალი თაობისთვის და ზოგადად ფსიქოლოგიის მიმართულებით კვლევების განვითარებისთვის როგორც ხედავთ, კვლევის მეთოდები ფსიქოლოგიაში ერთ-ერთ სავალდებულო საგნად ითვლება, სტატისტიკაც ასევე, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია კვლევის მიმართულებით და აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ ინგლისური ენა საფაკულტეტო სავალდებულო საგანია, მოიცავს 10 კრედიტს, ანუ სტუდენტები ვალდებულები არიან ინგლისური ენა 1 და ინგლისური ენა 2 გაიარონ. ამ შემთხვევაში სავალდებულო არის შესავალი სხვადასხვა მეცნიერებაში, ეს იქნება სოციოლოგია თუ სოციალური მუშაობა თუ პედაგოგიკა. ამ შემთხვევაში წარმოდგენილი არის ამ ცხრილში სავალდებულო საგნები, რომელიც შესაძლოა აირჩიოს სტუდენტებმა შემოდგომის სემესტრში. ის საგნები, რომელსაც გვერდით უწერია ერთიანი, გულისხმობს იმას, რომ იკითხება მხოლოდ შემოდგომის სემესტრში, ხოლო ის საგნები, რომლებსაც აქვს ფიფქი, იკითხება შემდგომ სემესტრში, გაზაფხულის სემესტრში. ეს მცირე ინფორმაცია, ასე ვთქვათ, მოგცემთ საშუალებას დაახლოებით წარმოდგენას შეგექმნათ, როგორი სწავლება არის ამ მიმართულებით, რაზე მახვილდება ყურადღება და აღსანიშნავია ის, რომ ფსიქოლოგიის მიმართულებით პირველივე კურსიდანვე სტუდენტები უშუალოდ ფსიქოლოგიის მიმართულების საგნებს სწავლობენ. მნიშვნელოვანია ასევე ისიც, რომ ფსიქოლოგიის დეპარტამენტი შედგება რამოდენიმე ინსტიტუტისგან, ეს არის კოგნიტური და ნეიროფსიქოლოგიის ინსტიტუტი, პიროვნების შეფასებისა და კონსულტირების ინსტიტუტი, სოციალური ფსიქოლოგიის ინსტიტუტი, განათლების ფსიქოლოგიის ინსტიტუტი და შრომისა და ორგანიზაციის ფსიქოლოგიის ინსტიტუტი. ამ ინსტიტუტების ერთობლივი მუშაობის შედეგად დგინდება საგნები და თითოეული ინსტიტუტიდან წარმოდგენილი არის თითოეული მიმართულების საგნები, რომლის გაცნობის საშუალება აქვს ყველა სტუდენტს. თუმცა პირველ-მეორე კურსზე გარკვეულწილად წარმოდგენა ექნებათ სტუდენტებს თუ რა მიმართულებით სურთ მათი კარიერის განვითარება და მათი სწავლების გაგრძელება. შესაბამისად, ისინი უკვე პრიორიტეტებს აღებენ, რომელი მიმართულება უფრო მეტად შედის მათი ინტერესების სფეროში. მაგალითად, თუ თქვენ გსურთ შრომისა და ორგანიზაციის ფსიქოლოგიის მიმართულებით კარიერის დაგეგმა, ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანია ის, რომ თქვენ ყველა საგანი გაიაროთ სწორედ ორგანიზაციული ფსიქოლოგიის მიმართულებით.
და ეს დაგეხმარება სამომავლოდ უფრო მეტი ცოდნა დააგროვოთ ამ მიმართულებით. ეს იყო ის ძირითადი ინფორმაცია, რომელიც შესაძლოა გამოადგეს ყველა დაინტერესებულ აბიტურიენტს, რომელსაც აინტერესებს უნივერსიტეტში ფსიქოლოგიის მიმართულება და ეს არის მოკლე, ასე ვთქვათ, ორიენტირება თუ რა შეიძლება ისწავლონ მათ და უფრო ვრცლად ინფორმაციის მისაღებად გთხოვთ ეწვიოთ თესეულს ვებგვერდს და კარგად გაეცნოთ ჩამოთვლილ პროგრამას, გაეცნოთ მოცემულ გზამკვლევს, გაეცნოთ თითოეულ მიმართულებას, რომელიც მოცემულია ფსიქოლოგიის დეპარტამენტში. გარდა ფსიქოლოგიის დეპარტამენტისა, როგორც აღნიშნეთ, ფაკულტეტში შედის განათლების დეპარტამენტი, რომელსაც აქვს სხვა საბაკალავრო პროგრამა. ჩვენ აღნიშნეთ, რომ ამ საბაკალავრო პროგრამებში შედის ახალი საბაკალავრო სამაგისტრო საგანმანათლებლო პროგრამები, რომელიც 2020 წლის ცნობარში არის წარმოდგენილი. პირობითად განვიხილოთ ერთ-ერთი მათგანი, თუ როგორ შეიძლება მათი წაკითხვა. აქვე ზოგადად ძალიან ხშირი შეკითხვა არის ხოლმე, როგორ შეიძლება დავსაქმდე ჩემი პროფესიით, ან სად შეიძლება დავსაქმდე ამა თუ იმ მიმართულებით. პროგრამების გაცნობას ამ კითხვაზეც იძლევა პასუხს, რადგან აქვს სპეციალური ველი დათმობილი ინფორმაციას დასაქმების სფეროების შესახებ. სწორედ ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია აბიტურიენტი გადაწყვეტილების მიღებამდე გაეცნოს მისთვის საინტერესო პროგრამებს. აქ არის მოცემული პროგრამის მიზნები, წინაპირობა, შედეგები, რა შედეგებს მიიღებთ სწავლის დასრულების შემდგომ, სად შეიძლება დასაქმდეთ და რაც მთავარია, აქვე არის მოცემული სტუდენტის ცოდნის შეფასების სისტემა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან უნდა იცოდეთ უნივერსიტეტს რა შეფასების სისტემა აქვს, ფაკულტეტს რა შეფასების სისტემა აქვს და თქვენი განათლება ამის შესაბამისად დაგეგმოთ. აქვე როგორც აღნიშნეთ, მოცემულია დასაქმების სფეროები, სად შეიძლება დასაქმდეს ამა თუ იმ მიმართულების სტუდენტი და კონკრეტულად აქ მოცემულია კონკრეტული მიმართულება დაწყებითი განათლების მიმართულების სტუდენტები სად შეიძლება დასაქმდნენ და აქვე პროგრამის ბოლოს როგორც წესი მოცემულია სასწავლო გეგმა. ანუ თქვენ თავიდან ბოლომდე გაქვთ საშუალება გაიცნოთ ყველა მნიშვნელოვან ინფორმაციას, რომელიც დაგჭირდებათ. აქვე არის მოცემული საგნები, მაგალითად დაწყებითი განათლების მიმართულების საგნები, სავალდებულო საგნები, ეს არის შესავალი ფილოსოფიაში, შესავალი პოლიტიკაში, პედაგოგიკაში, აკადემიური წერა, უცხო ენა და ასე შემდეგ, რომელიც მარტივი წასაკითხია, რადგან მოცემულია მთელი ცხრილის აღწერა პირველ გრაფაში, თუ რომელ გრაფაში რა წერია, ამიტომ ძალიან მარტივია მისი გაგება. გირჩევთ იმ შემთხვევაში, თუ გაქვთ მიღებული გადაწყვეტილება, რა პროგრამის არჩევას აპირებთ, წინასწარ გაეცნოთ ამ პროგრამის სასწავლო გეგმასა და აღწერას. ფსიქოლოგიისა და განათლების მეცნიერებათა ფაკულტეტის შესახებ მოკლე ინფორმაცია სულ ეს იყო. იმ შემთხვევაში, თუ გაქვთ კითხვები, თხოვთ მოგუმართეთ, ჩვენ შევეცდებით მაქსიმალურად დაგეხმაროთ კარიერული გადაწყვეტილების მიღებაში, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში არსებული ფაკულტეტების უკეთგაცნობასა და თქვენ კითხვებზე, ასე ვთქვათ, შევეცდებით თქვენს კითხვებს გავცეთ ამომწურავი პასუხი.